თარგმანება იმათეს სახარებისა ითავილე. სიტყვაიესე, ნუ ჰგონებთ ვითარმედ მოვედ მოფენად მშვიდობისა ქვეყანასა ზედა, არა მოვედ მოფენად მშვიდობისა, არამედ მახვილისა 10:34. კვალად მძიმეთა და ფიცხელთა სიტყვათა წინა უყოფს და რომელსა მათ ეგულებოდა თქუმად, წინა ისწარვე მიუთხრა მათ, რაითა არა ეს მოდის რაი ესე ვითარი ესე ყოველივე ძნელოვანი, რქვან მას, ვითარმედ, რაი არ სიტყვაი ესე. ამისთვის მოხვედა, რაითა ჩვენცა მოსაკლავად მიგუცნე და იგინიცა რომელნი მერჩდენ ჩვენ და ბრძოლითა აღავსო სოფელი. ამისთვის პირველვე თავადი ეტყვის ამას, ვითარმედ, არა მოვედ მიფენად მშვიდობისა ქვეყანასა ზედა. ვითარ უკვე ამცნო მათ მშვიდობისა მიცემად, რომელსაც სახლსა შევიდნენ. ანუ ვითარ იტყოდეს ანგელოზნი, დიდება იმაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასა ზედა მშვიდობაი, ერთი და ვითარ ყოველნივე წინა ისწარმეთ ყოველნი ამას ქადაგებდეს? არამედ გულისხმად ყავთ, ვითარმედ არაი არსაკა წინა აღმდგომი. გამოვიძიოთ უკვე, თუ რომელი არს იგი მშვიდობაი, რომელსა უფალმან უბრძანა მოციქულთა, რაითა მისცემდნენ მორწმუნეთა და ანგელოზნი ქადაგებდეს და წინა ისწარმეთ ყოველნი გუახარებდეს. განდგომილნი ვიყვენით და განვრდომილნი ღმრთისაგან, მტერ ვიყვენით და mbრძოლ, რამე თუ დამონებულ ვიყვენით მძლავრსა მას ბოროტსა. მოვიდა უფალი და დახსნა მტერობა იგი, რომელი იყო შორის ღმრთისა და კაცთა, ვითარცა იტყვის პავლე მოციქული, რამე თუ იგი თავადი არს მშვიდობაი ჩვენი, რომელმან შექმნა ორივე ერთად და შუაკედელი ზღუდისა იმის დახსნა, მტერობა იგი ხორცითა მისითა, შჩული იგი მცნებათა იმათ ბრძანებითა განაქარვა, რაითა ორივე იგი დაჰბადოს, მას შინა ერთად ახლად კაცად ყოფად მშვიდობისა. და დააგნეს ორნივე იგი ერთითა ხორცითა ღმერთსა ჯუარისაგან, მოკლა მტერობა იმას შინა და მოვიდა და გახარა მშვიდობაი თქვენ შორიელთა და მშვიდობაი მახლობელთა, რამე თუ მის მიერ მაქურს ჩვენ მიახლება იგი ურთიერთას ერთითა სულითა მამისა მიმართ. ეფესელთა მიმართ 2:14-18 ამის ესე ვითარისა მშვიდობისათვის ეტყო და უფალი მოწაფეთა, მირაივიდო და ცხოლს მყოფელსა მას ვნებასა, მშვიდობასა დაგიტევებ თქვენ, მშვიდობასა ჩემსა მიგცემ თქვენ. იოანე 14:27 ხოლო ესე ვითარი ესე მშვიდობაი ამით მახვილითა წარემართებოდა, რომლისათვის აწიტყვის უფალი, ვითარმედ, მოვედ მოფენად ქვეყანასა ზედა. რამე თუ ვიდრემდის იყო მშვიდობაი შორის ჩვენსა და ვნებათა, ვიდრემდის კაცნი შეთქმულიყვნენ ბოროტთა ზედა, ჭეშმარიტი იგი მშვიდობაი არა იპოვებოდა, არამედ უფრო ისად მტერობაი და განდგომილებაი ღმრთისაგან. ვინაითგან უკვე მოვიდა უფალი და მოჰფინა მახვილი, განკვეთელი ესე ვითარისა მის ბოროტთა ზედა შეთქმულობისა და ეშმაკთა მიმართ და ვნებათა მშვიდობისაი, ხო ჭეშმარიტი იგი მშვიდობაი კაცთა შორის და შეერთნა ქვეყანისანი ზეცისათა, ხოლო რომელთაც არა ინებეს დახსნად მშვიდობისა მის ბოროტისა, რომელი აქ უნდა მორჩილებად ეშმაკთა და მონებად ცოდვისა, იგინი განცვალნა ღმრთის მოყვარეთაგან, უფრო ისღა მათ განიცვალნეს თავნითვისნი. ესე არს უკვე მშვიდობაი ჭეშმარიტი. ოდეს ხორცნი იგი დამპალნი მოიკვეთნენ გუამისაგან და გუამი იგი სრულიად განიკურნოს, ოდეს მოლალენი იგი და შფოთის მოქმედნი განვიდნენ კრებულისაგან, მაშინ იყოს ნუ ყოველივე მშვიდობაი. ეგრეთვე მკურნალმა ხელვანმა მყვის, ხნებაუნ რაი კეთილად განკურნებაი გუამისაი, რომელიც აპოის ხორცი დამპალი, მოჰკვეთის და განაგდის, რამე თუ ცნის ვითარმედ მისი კურნებაი არ არს და სხვასაცა გუამს ავნებს. ეგრეთვე ერისთავმან გონიერმან, პოის რაი შეთქმულებაი და ერთობაი ერისაი ბოროტსა რასმე ზედა, ისწრაფის განქარვებაი მისი. ეგრეთვე იქნა შენებასა მას გოდლისასა, რამე თუ ბოროტი იგი მშვიდობაი განცვალებამან მან კეთილმან დახსნა და იქნა მშვიდობაი.
ეგრეთვე აქაიხილვების რამე თუ მოვიდა უფალი, რაითა ყოველნი მოაქცინეს მონებისაგან ეშმაკისა მონებად ღმრთისა. ხოლო რომელთა ესე არა ინებეს, მათ თვით განწვალნეს თავნი თვისნი ღმრთის მოყვარეთაგან. არამედ იტყვიან ვიეთნი ვითარმეთ სახარებაი არა ეგრეთ იტყვის, თუ მათ განწვალნეს თავნი თვისნი, არამედ მე მოვედო იტყვის უფალი ეს ვითარისა ამის განყოფილებისაქმნად, ხოლო ესე ნუგეშინის ცემისათვის მოციქულთა ისა ესრეთ თქვა ვითარმცა ეტყო და ვითარმეთ. ნუ ჰგონებთ, თუ შფოთისა მის და ურთიერთას განყოფისა კაცთა ისა თქვენ ხართ მიზეზ. მე ვარ ამის საქმისა მოქმედი და ამისთვის მოვედ, რაითა რომელნიც არა ერჩდენ სიტყვასა ჩემსა და არა მოიქცენ მონებისაგან ეშმაკისა, განუყნე მათგან მორჩილნი ჩემნი და მოყვარენი სახელისა ჩემისანი, რაითა განეშორნენ რაი ბოროტნი იგი, მაშინ კეთილნი შევაერთნე ზეცისა ძალთა. რამე თუ მოვედ მე მიფენად მახვილისა შორის კაცთა და ეშმაკისა. აც უკვე განცვალებასა მას ეშმაკთასა მორწმუნეთაგან რომელნიცა მათისა მის ნაწილისა მოყვარე იპოვნენ, მათ თანა მივიდენ. ესრეთ რაი გულისხმავოყო მეხსეულად თითო სახეობა იბრძოლისა იმის და განყოფისა იმიუთხრა. სახარებაი, მოვედ განყოფად კაცისა მამისაგან თვისისა და ასული, დედისაგან თვისისა და სწალი, დედამთილისაგან თვისისა. და მტერიყვნენ კაცისა სახლეულნი თვისნი 10, 35, 36. თარგმანი, არა თუ უფალი იყო მიზეზ ესე ვითარისა მის განცვალებისა, არამედ მათი იგი უკეთურებაი. ვითარცა რაი იყვნიან თუ მრავალნი შეწყუდეულ სახლსა შინაბნელსა უკუნსა და შეიწყალნის იგინის სახიერმან ვინმე აღანთის ლამპარი და განუვის კარი და მოუწოდის ნათლად რომელნიმე განვიდიან და შეუდგიან ნათელსა მას და განეშორნიან ბნელისა მისგან წყუდიადისა, ხოლო რომელნიმე არა შეუდგიან, არამედ დაშთიან ბნელსა შინა. აც ვინ იქმნა მიზეზ განყოფისა მის მათისა? რომელმან იგი მიუპყრა ნათელი და მოუწოდა ბნელისაგან, ანუ რომელნი იგი არა შეუდგეს მას? ჰე ჭეშმარიტად იგინი იქმნეს მიზეზ სიბნელისა და წარწმედისა თვისისა. გარნა ესე ჩვეულება არს წერილისაი ამის ესე ვითარისა სახისა თქმად, ვითარცა იტყვის, მისცნა მათ ღმერთმან თვალნი არა ხედვად. შეადარე რომელთა მიმართ 11:8, არა თუ ღმერთმან დაუყნა თვალნი, ნუ იყოფინ. არამედ მათმან უკეთურებამან. ეგრეთვე აქა განყოფილებისა მის მიზეზ უკეთურება იგი უშჩულოთა იმათ იქმნა. არამედ ამისთვის უფალმან ესრეთ მიუთხრა მოციქულთა, რაითა ოდეს საქმე იქმნებოდის და მრავალნი მათ თურით ხადოდინ მათ და განმყოფელად მამა-დედათა შვილთაგან და მეუღლეთა ერთმანერთისაგან, არა შეშფოთნენ, არამედ გულისხმაყონ. ვითარმედ პირველვე უთხრა ესე უფალმან. ეგრეთვე სახედი იქმნა ძველსაცა შინაშჯულსა რაითა სცნა, ვითარმედ ესევე იყო მისცა შჯულისა განგებელი. რამე თუ ოდეს იგი ჰურიათა ქმნეს ხპოი და თაყვანის სცეს და უბრძანა მოსე სიტყვითა უფლისაითა ურთიერთას მოწყვე და იმახვილითა ლევიტელთა მათ და მაშინღა იქნა მშვიდობაი, ეგრეთვე ოდეს იგი ბელფეგორეს მსახურეს იქნა, რაღაცა თუ უკვე სისხლი მრავალნი დაითხრინეს მაშინ. არამედ ვიცით ვითარმედ კაცთ მოყვარებისათვის იყო ბრძანებაი იგი, რაითა შეთქმულებაი ბოროტისაი დაიხსნას. ხოლო რაითა აჩვენოს ვითარმედ ესე იყო, რომელმან იგი მაშინ სათნო იჩინა, ამისთვის წინაისწარმეტყველებაიცა ახსენა, რაღაცა თუ არა ამას ზედა თქმული, არამედ ესე ვითარისავე საქმისა მომასწავებელი და მტერიყვნენ კაცისა სახლეულნი თვისნი. შეადარე მიქია 7:6 რამე თუ იყო ჰურიათაცა შორის ესე ვითარი საქმე, იყვნეს წინაისწარმეტყველნი ჭეშმარიტნი და იყვნეს სხვანი ცრუ წინაისწარმეტყველნი და ერი იგი განცვალებულიყო და სახლნი, განყოფილ რომელთამე მათი ხრწმენა და რომელთამე მათი
ამისთვის თქვა წინაისწარმეტყველმა ვითარმეთ, მტერი იყვნენ კაცისა სახლეულნი მისნი. ეგრეთვე აქ აღესრულა, რომელთა მე შეიყვარეს ქრისტე და სხვათა, ეშმაკი და იქნეს იგინი მტერ ქრისტეს მოყვარეთა მათ. იხილეთ, ვით არ განეყოთ ეკლა დედასათვისა და ქმარსა და შეუდგა ქრისტესა. ხოლო იგინი იქნეს მტερμისა და ძვირძვირად ტანჯეს. და სხვანი ესე ვითარნი მრავალნი გამოჩნდეს, რომელთა შეიყვარეს ქრისტე და თვისთა მათთაგან იგუემნეს და მოიკლნეს. ამისთვის წაიტყო და უფალი ვითარმეთ, ცეცხლისა მოვედ მოფენად ლუკა 12:49 რაითა გამოსახოს მხურვალება იგი სიყვარულისაი, რომელი მოიგეს მრავალთა მისა მიმართ. ხოლო ამათ სიტყვათა მიერ გონებასაც ამორწმუნეთასა განამტკიცებდა და მოციქულთაცა განაკრძალებდა და უმაღლეს ყოფდა, ვითარმეთ, უკვე თუ რომელთა თქვენ მიერ ხრწმენეს, ესრეთ ეგულების ყოფათ, რაითა შვილნი და მშობელნი და მეუღლენი შეურაცხყვნენ სიყვარულისა ჩემისათვის, გულისხმა ყავთ, თუ თქვენ ვით არ გიღირს ყოფაი, რომელნი ეგე მოძღვარნი ხართ სოფლისანი. ესე ვითარი ესე სიტყვაი შემოიღო, რაი უმეტესად განავრცელებს ამას პირსა, რაითა განაცხადოს საქმე მახვილისამის, რომელი თქვა, თუ მოვედ მიფენად ქვეყანასა ზედა. ამისთვის წაიტყვის სწახ არებაი, რომელსა უყვარდეს მამაი ანუ დედაი უფროის ჩემსა, იგი არ არს ჩემდა ღირს, და რომელსა უყვარდეს ცი ანუ ასული უფროის ჩემსა, იგი არ არს ჩემდა ღირს. და რომელმან არ აღიღოს ჯვარითვისი და შემომიდგეს მე, იგი არ არს ჩემდა ღირს 10, 37, 38. თარგმანი, იხილია ხელმწიფებაი მეუფისაი. იხილია, ვით არ გულისხმავყო, ვით არ მედეგი არს მხოლოდ შობილი ძეღმრთისაი, თანაარსი და თანამოსაყდრე მამისაი. რამე თუ აჰა ესე რა ბრძანებს განცხადებულად, რაითა ყოველივე შეურაცხყოთ და იგი მხოლოდ შევიყვაროთ. და რად ვიტყვი სხვასა რას მე? უკვე თუ თვისაცა სულსა უმეტეს სიყვარულისა მისისა პატივს წეს ვინ იტყვის, არა ღირს არს ჩემდა. თქვის ვიეთმე ვითარმეთ, ესე სიტყვაი არა წინააღმდგომარსა ძველისა შჯულისა, რომელი იტყვის, პატივეც მამასა შენსა და დედასა შენსა, ერთი ნუ იყოფინ. არა წინააღმდგომარს, არამედ უფროისად ფრიად შეერთებულ, რამე თუ ძველსა შჯულსა შინაესრეთ განაწესებს, რაითა უკვე თუ ქმნიან მშობელთა კერპთ მსახურებაი, არა თუ ხოლო მოიძულნენ შვილთა, არამედ ქვაიცა დაჰკრიბონ. და მეორესა შჯულსა იტყვის, რომელმან ხრქვას მამასათვისა და დედასა, არა გიცნი თქვენ და ძმანითვისნი არა იცნეს და ძენითვისნი განწირნეს, მან დაიმარხნეს სიტყვანი შენი. მეორე შჯული 33:9, ხოლო უკვე თუ პავლე განაწესებეს დამორჩილებას მშობელთასა, ნუ გიკვირს სიტყვა იმისი, რამე თუ მათ საქმეთა ზედა იტყვის მორჩილებასა მათსა, სადა იგი არა ევნებოდის ღმრთის მსახურებასა. რამე თუ სამართალ არს და კეთილ სხვასა ყოველსა ზედა პატივცემაი მათი, ხოლო უკვე თუ უმეტეს წესისა ეძიებდნენ მორჩილებასა, რაითამცა უფროის ღმრთისა პატივ ვეცით მათ, მაშინ ყოვლადვე არაჯერ არს სმენაი მათი. ამისთვის ლუკაის თავსა შინაესრეთ იტყვის, რომელი მოვალს ჩემდა და არა მოიძულოს მამაითვისი და დედაითვისი და ცოლი და შვილი და ძმანი და დანი და მერმე კვალად სულიცათვისი ვერ ხელეწიფების მოწაფე ყოფად ჩემდა. ლუკა 14:26. არა თუ ესრეთ ცუდად ბრძანა მოძულებაი, რამე თუ ესე უშჯულოება არს, არამედ ოდეს გეტყოდისო მშობელი, ანუ შვილი, ანუ მეუღლე, რაითამცა უფროის ჩემსა შეიყვარე იგი, მას საქმესა ზედა მოიძულე, რამე თუ ესე ვით არის სიყვარული ორთავე წარწმედისა მიზეზ ექმნების. ხოლო ესე სიტყვანი განაწესნა, რაითა შვილნიცა უმეტესად განაძლიერნეს და მშობელთა ასწაოს არა დაყენებად, რა ჟამს ღმრთისა მივიდოდი.
ხოლო თქვა რაი, რომელმან არა მოიძულოს მამაი და დედაი, რაითა არა ესე სიტყვა სამძიმარო უჩნდეს მშობელთა, ამისთვის შესძინა, მერმე კვალა სულიცათვისი. რაისათვის მშობელთა და შვილთა და ცოლსა ახსენებო. სულისათვის ისა არ არაი არს პატიოს ან კაცთა და მასცა გიბრძანებ მოძულებად უკვე თუ ბნებავს მოწაფედ ყოფად ჩემდა. და არა თუ ესრეთ ადვილად ბრძანა მოძულებად სულისათვის ისა, არამედ მიცემად იგი სიკვდილად, ამისთვის თქვა, რომელმან არა აღიღოს ჯვარითვისი და შემომიდგეს მე, ვერ ხელეწიფების მოწაფედ ყოფად ჩემდა. ლუკა 14:27 არა თქვა, თუ სიკვდილისა მიმართ ხოლო ჯერ არს განწყობაი, არამედ სიკვდილისა მიმართ მიმძლავრებულისა და საყვედრელისა, რამე თუ ესე მოასწავათ ვირთვითამით ჯვარისაითა, რაითა უკვე თუ იგიცა შეემთხვიოს, რომელ ჯვარსა დამოეკიდოს, ნუმცა ხრიდებს მას სახელისა ჩემისათვის. ამათ ყოველთა ძნელოვანთა ზედა არა განხრთეს მოციქულნი, არცა განიშორნეს, რამე თუ დიდი ხოძალი მეტყველისა იმის სახიერისაი და მათი იგი მისა მიმართ სიყვარული. ამისთვისცა კვალად ძნელოვანთა და ფიცხელთა სიტყვათა ეთქვის. წახარებაი, რომელმან პოს სულითვისი, წარიწყმიდოს იგი, და რომელმან წარიწყმიდოს სულითვისი ჩემთვის, მან პოვოს იგი 10:39. თარგმანი, ესე იგი არს რომელმან ხრიდოს სულსათვისა ჩემთვის სიკვდილად მიცემაი, მან წარიწყმიდოსო იგი გეჰენიასა შინა ცეცხლისასა, ხოლო რომელმან მისცეს სულითვისი სიკვდილთ სახელისა ჩემისათვის, მან ჭეშმარიტად პოვოს იგი სასუფეველსა შინა ცათასა. ხედავა ვით არ სავნებელ არს უწესოი და უჯეროი სიყვარული, და ვით არ სარგებელ არს ჟამსათვისა სიძულილი. რამე თუ ვინაიდან მცნებანი ესე მძიმედ ჩნდეს, რომელი გიუბრძანა ბრძოლად განწყობა იმ მშობელთა მიმართ და შვილთა და თვისთა და მეგობართა და ყოვლისავე სოფლისა და მერმეღასულისაცათვის ისა მიმართ, რა ჟამს მისცეს იგი სიკვდილ. ამისთვის სარგებელიცა დიდი მიუთხრა ესე ვით არისა ამის სიძნელისაი, ვით თარმეთ, რომელმან დადვა სულითვისი ჩემთვის სიკვდილ, მან პოვოს იგი ჭეშმარიტად, ესე იგი არს, აცხოვნოს იგი მკვიდრობითა მის სასუფეველისაითა. ვითარცა იგი მარადის იქმს, რომელი საწადელად უჩნ, მისი პოვნაი წინა უყვის, ეგრეთცაა ეთქვის, რაისათვის არა წადი ერხარო, კაცო მიცემად სული შენი სიკვდილ. ამისთვის რამე თუ გიყვარსა იგი, აც უკვე თუ გულის სიტყვა ესე შენი ჭეშმარიტ არს და გიყვარს სული შენი, ნუ ხრიდებ მას ჩემთვის სიკვდილად დადებად. ესე თუ ჰქმნე მაშინ აჩვენო მას ჭეშმარიტი სიყვარული, რა ჟამს აცხოვნო და შეიყვანო სასუფეველსა ცათასა და მოატყუა ცხოვრება იგი წარუვალი. ხოლო უკვე თუ ამას ხოლო საწუთროსა შეიყვარო იგი და აღირჩიო ცხოვრება ესე წარმავალი უფრო ის ჩემსა და ხრიდო სიკვდილად მიცემაი სულისა შენისაი სახელისა ჩემისათვის, იგი იყოს წარწყმა და ჭეშმარიტი სულისა მის შენისაი. რამე თუ მოიწიოს რაი ჟამი იგი სიკვდილისაი თანამდები, მიგეღოს თვინიერნებისაცა შენისა სული იგი, რომელი არაინებე ჩემთვის მიცემად და მიეცეს წარწყმა და სამას საუკუნესა გეჰენიასა შინა ცეცხლისასა. მაშინ სტიროდი უგუნურებასა მას შენსა ფრიათსა, ოდეს სარგებელი არღარა იყოს. და იხილეს სიბრძნე იგი გამოუთქუმელი. პირველად ახსენა დატევებაი და მოძულება იმ მშობელთა და შვილთა სახელისა მისისათვის, გარნა ესრეთ გამოწულივით და ზედამიწევნით არა თქვა მონ, ხოლო შემოიღო რაი, რომელი იგი უფრო ის ყოვლისათვისებით და სურვილით გვაქვს, რომელ არ სული მაშინღა თქვა ესრეთ განმარტებულად და განჩინებულად, რომელმან ხრიდოსო სულსათვისა ჩემთვის სიკვდილად მიცემად და მიხვას წუთერთსა მას ნებასა მისსა, რა ჟამს მძიმედ უჩნ მას სიკვდილი და განყოფა იგი ხორცთაგან. მან წარიწყმიდოს იგი საუკუნოითა მით.
წარწმედითა, ხოლო რომელმან აქა არ აჰრიდოს მას ჩემთვის მიცემად სიკვდილად, რომელსაც წარწმედად სახელსთვა ჩვეულებისაებრ კაცთა სიტყვისა, რამე თუ ფრიადისა მის სიმძიმისათვის სიკვდილისა წარწმედად უწესენ მას. რომელმან ამას კაცთა მიერ წარწმედად წოდებულსა სიკვდილსა არ აჰრიდოს მიცემად ჩემთვის სულითვისი, არა თუ წარწმედოს იგი, ნუ იყოფინ. არამედ მაშინღა იხსნას საუკუნოისა მის წარწმედისაგან და აცხონოს მოპოვნებითა უკუდავისა მის ცხოვრებისაითა. ამისთვის უკვე ახსენა რა ისული ესრეთ განავრცელა ამასზე და სიტყვა ითვისი, რაითა მშობელთა და შვილთა და სხვისა ყოვლისავე შეურაცხყოფისათვის არცა თუ სიტყვაი ვისა ქონდეს ყოვლადვე, არამედ ცნან ვითარმეთ. უკვე თუ სულისაცა სიკვდილ დადება იბრძანებულ არს, სხვისა ამის ყოვლისაივე, რაიმცა ვისა ქონდა მიზეზი? ხოლო დაღაცა თუ სიკვდილი ბუნებით ხორცთაი არს, არამედ ვინაიდან განყოფა იგი შეერთებისა იმის ძნელ უჩნს სულსა და იგი არს, რომელი ჟამსა სიკვდილისასა შეურვებული იქნების, არა თუ ხორცნი ვითარცა ხრქვა უფალმა ჟამსა მასვნებისასა მოწაფეთა, ვითარმეთ. შეწუხებულ არს სული ჩემი სიკვდილდმდე მათე 26:38, ამისთვის არა ხორცთაი თქვა სიკვდილდ მიცემაი, არამედ სულისაი, რაითა უაღრესისა მიმართ იყოს სიტყვა იმისი, ჯერონა და შვენიერად. რამე თუ წარწმედასაცა გეხენიისასა დაღაცა თუ მერმესა მას აღდგომასა ხორცნიცა სულსა თანა მიეცემიან, არამედ სულისა ხოლო სახელი ახსენა, რაითა უაღრესისა მის კერძისაგან უდარესიცა საცნაურ ყოს, რამე თუ დაღაცა თუ ხორცნი მიეცემიან სიკვდილად და სული უკუდავ არს. არამედ მარადის სულისათვის ითქმის სიკვდილად დადებაი, რამე თუ დიდადელმის მას ხორცთაგან განსვლაი და სასუმელისა მის მიღებაი. ამისთვის იტყვის უფალი იოანეს თავსაშინა, წყამს მან კეთილმა სულითვისი დადვას ცხვართათვის. იოანე 10:11 არა ხორცნი თქვა, არამედ სული. ხოლო დადებაი სულისაი უწყით, ვითარმეთ სიკვდილისათვის თქვა. და კვალად იტყვის ვითარმეთ, სულსა ჩემსა დავსდებ ცხოვართათვის. იოანე 10:15 და კვალად იტყვის, მე დავსდებ სულსა ჩემსა, რაითა კვალად მოვიღო იგი. იოანე 10:17 ნებსიცა რაი მოასწავებდა სიკვდილსა და კვალად აღდგომასა. ესრეთ უკვე ყოველსა ადგილსა სიკვდილად დადებაი სულისაი ჩვეულ არს წერილთა შინათქმად, რაითა უაღრესისა მისგან უდარესი მოესწაოს. ამისთვის აქაცა ესრეთ თქვა უფალმან, რომელმან პოს სულითვისი ესე იგი არს, რომელმან ჰრიდოს მას მიცემად სიკვდილ, მან წარიწყმიდოს იგი, და რომელმან წარიწყმიდოს სულითვისი ჩემთვის, ესე იგი არს, რომელმან მისცეს იგი სიკვდილ, მან პოს იგი. რა ჟამს განარინოს საუკუნოისა მის წარწმედისაგან, რომელი იგი არს ჭეშმარიტი პოვნაი და მკვიდრხოს სასუფეველსა ცათასა. აც უკვე, ძმანო, ვინაიდან უკვე თუ სიკვდილი წინამდებარე იყოს და ელმოდის სულსა ჩვენსა და არა ენებოს, ბრძანებაი მოგვიღიეს, რაითა არა თუმცა მივერჩდით ამას ზედა, არამედ სრულიად მოვიძულოთ იგი ბოროტისა მის სწრახვისათვის და ურიდად მივსნათ სიკვდილ უფლისათვის. არა უფრო ისადაც თანამდებ ვართა, ოდეს არცა თუ სიკვდილი წამებისაი არს წინამდებარე, არამედ ცხოვრებასა შინავართ ადვილსა, რაითა ბოროტთანცა ნებათა მისთა არა მივერჩდით, ვითარცა იგი იტყვის იოანეს თავსაშინა, რომელსა უყვარდეს სულითვისი, წარიწყმიდოს იგი. და რომელსაც სცულდეს სულითვისი ამას სოფელსა, ცხოვრებად საუკუნოდ დახმარხოს იგი. იოანე 12:25 ესე უკვე სიტყვაი გულისხმარი ყოფების სიკვდილად დადებისათვისცა, ვითარცა მათეს თავსა და ლუკაისა შინა წერილიცა, გარნა კვალად ამასცა მოასწავებს, ვითარმეთ, რომელსა უყვარდეს სულითვისი, მან წარიწყმიდოს იგი, ესე იგი არს. რომელი გულის თქმათა მისთა ბოროტთა იქ მოდის და უჯეროებისა საქმეთა ზედა მიერჩდეს მას. ამისთვის წერილ არს. ნუ შეუდგები გულის თქმათა სულისა შენისათა, რამე თუ ესე არს წარმწყმედელი მისი. და კვალად, რომელსაც სცულდეს სულითვისი მან აცხოვნოს იგი,
ესე იგი არს, რომელი არ ახმორჩილობდეს ბოროტსა ნებასა მისსა. და არა თქვა, რომელი არ ახმორჩილობდეს მას, არამედ, რომელსაც სცულდეს იგი, რაითა ვითარცა საძულელთა ჩვენთა ხმისას მენაიცა არა გუნებავს, არცა პირისა მათი სახილვად წადიერ ვართ, ეგრეთვე რაჟამ სული წინააღმდგომსა ნებისა ღმრთისასა ეძიებდეს. სრულიად გარე მიქცევა იმისგან ჯერ არს. სახ არებაი, რომელმან შეგიწყნარნეს თქვენ, მე შემიწყნარა, და რომელმან მე შემიწყნაროს, შეიწყნაროს მომავლინებელი ჩემი. რომელმან შეიწყნაროს წინაისწარმეტყველი სახელად წინაისწარმეტყველისას, სასყიდელი წინაისწარმეტყველისა მიიღოს, და რომელმან შეიწყნაროს მართალი სახელად მართლისას, სასყიდელი მართლისა მიიღოს. და რომელმან ასვას ერთსა მცირეთაგანსა სასუმელი ერთი წყალი გრილი სახელად ხოლო მოწფისა, ამენ გეტყვით თქვენ, არა წარუწყნდეს სასყიდელი მისი 10, 40, 42. თარგმანი, კმა იყო ზემოთქმული იგი ყოველივე დარწმუნებად კაცთა, რაითა შეიწყნარებდნენ და მსახურებდნენ მოციქულთა. რამე თუ ვინცა იხილნა ხვანი იგი მხედარნი ქრისტესნი, ლომებრ მორბედნი სოფელსაშინა, შეურაცხეს მყოფელნი ყოვლით ურთთავთათვისტანი, რაითა სხვანი აცხოვნენ, და არამცა გულს მოდგინეთ შეიწყნარნა იგინი. გარნავინაითგან ზემოდიდი სასჯელი თქვა არა შემწყნარებელთა მათთათვის, ვითარმედ, უმოლხინეს იყოს ქვეყანა სოდომისა და გომორისა დღესა მას სასჯელისასა, ვიდრეღა რომელთა იგი არა შეგიწყნარნენ თქვენ, რაც კვალად შემწყნარებელთა მათთა სასყიდელსა წარმოიტყვის. რაითა ცნან ვითარმედ მათ უმეტესი კეთილი მოეტყუების შეწყნარებით ამით, ვიდრეღა მოციქულთა. ამისთვის წეიტყვის, რომელმან შეგიწყნარნეს თქვენ, მე შემიწყნარა, და რომელმან მე შემიწყნაროს, შეიწყნაროს მომავლინებელი ჩემი. რაიმცა უკვე შეესწორებოდა ამას პატივსა და ამას დიდებასა, შეწყნარებასა მამისა და ძისასა, რომელთაგან სული წმიდაი განუშორებელ არს. ხოლო სხვაიცა აღუთქვა, სასყიდელი წინაისწარმეტყველთა და მართალთა მიიღონო შემწყნარებელთა მათ. ხოლო არა თქვა მარტივად, რომელმან შეიწყნაროს წინაისწარმეტყველი და მართალი, მიიღოს მან სასყიდელი ესევით არის, არამედ ესეცა შესწინა, სახელად წინაისწარმეტყველისა და სახელად მართლისა, ესე იგი არს. უკვე თუ არა ხორციელისა შეწევნისა და ხელის საპყრობისათვის, არცა სხვისა რაისმე კაცობრივისა გულის სიტყვისათვის შეიწყნაროს, არამედ ამისთვის ხოლო რომელ წინაისწარმეტყველი არს ანუ მართალი და მცნებისათვის ღმრთისა, მიიღოს მან სასყიდელი წინაისწარმეტყველისა და მართლისაი, ესე იგი არს ვით არის შეჰგავს. წინაისწარმეტყველისა და მართლისასა, გინა თუ ვით არის წინაისწარმეტყველსა მას ანუ მართალსა ეგულების მოღებად. ხოლო რაითა არავინ გლახაკობასა მიზეზობდეს, ამისთვის ესეცა შესწინა, რომელმან ასვას ერთსა მცირეთაგანსა სასუმელ ერთ წყალი გრილი სახელად ხოლო მოწფისა, ამენ გეტყვით თქვენ, არა წარუწყნდეს სასყიდელი მისი. დაღაცა თუ ვინ სასუმელ ერთ წყალი გრილი ასვას ერთსა ვისმა ყოველთა უმცირესსა სახელისა ჩემისათვის, მიიღოს სასყიდელი საქმისა მისთვის უშრომელისა და წარუგებელისა. ხოლო რომელ აქა თქვა, სახელად ხოლო მოწფისა მარკოს განმარტებულად რე გვითხრა, სახელისა ჩემისათვისო რამე თუ ქრისტესნი ხართ. მარკოზი 9:41. იხილეა, რაოდენითა სახითა განაწესა გულს მოდგინეთ შეწყნარებაი მათი და უჩვენა ყოველთა, ვითარმედ თანანადები არს საქმე ესე. პირველად თქვა, ღირს არს მუშაკი სასყიდლისათვისისა, მათე 10, მეორედ, რომელი გიუპოვრებით წარავლინა, მესამედ, რომელ უბრძანა ბრძოლათა და განსაცდელთა შესლვაი, მეოთხედ, რომელ მისცა მათ საქმე სასწაულთაი, მეხუთედ, რომელ მშვიდობისა მიცემად განუწესა შემწყნარებელთა მათთა, მეექვსედ, რომელ არა შემწყნარებელნი მათნი უძვირეს სოდომელთასა განაჩინა, მეშვიდედ, რომელ თქვა ვითარმედ, შემწყნარებელნი მათნი მას შეიწყნარებენ თანამამით და სულით წმიდით ურთ, მერვედ,
რომელსაც კიდელი წინაისწარმეტყველისა და მართლისა. აღუთქვა მიცემად, მეცხრედ, რომელ გრილისათვის ცაწყლისა მადლი განუმზადებიეს. სწავლა ილე მოწყალებისათვის. ხოლოაც მორწმუნენო, ვისმინეთ სიტყვანი ესე უფლისანი და განვეკრძალნეთ შეწყნარებად უცხოთა და შეწყალებად გლახაკთა. და ნუ ვინ იტყვის, თუ სადა არსაც მოციქული და წინაისწარმეტყველი, რაითა შევიწყნარო. რამე თუ რაღაცა თუ ამას ადგილსა სიტყვა იმისი იქნა მოციქულთათვის, არამედ სხვასა ადგილსა ყოველთავე უნდოთა და დავრდომილთა შეწყნარებასა გვიბრძანებს და იტყვის, რავდენსა არა უყავთ ერთსა მცირედთაგანსა მე არა მიყავთ. მათე 25:45 და კვალად მართალთა იგივე ხრქოა, რავდენსა ზედა ჰყავთ ერთსა ამას მცირედთაგანსა ძმათა ჩემთასა, იგი მე მიყავთ. მათე 25:40 რასა ეძიებ უკვე, კაცო, წინაისწარმეტყველთა და მოციქულთა? რავდენიცა უყო გლახაკსა ქრისტეთვისად მიიჩემებს, შენ სხვათა მართალთა რასა ეძიებ? გლახაკი იგი, რომელი მოგიხდეს და გევედრებოდის, კაცი არს მსგავსი შენი, შენთანავე დამკვიდრებული სოფელსა ამას, მისვე მეუფლისა მონაი, რომლისა შენ ხარ, მათვე საიდუმლოთა ზიარებულ არს, რომელთა შენ ეზიარე, მასვე სასუფეველსა წოდებულ არს, სადა შენ. აქუს დიდი სამართალი შეწყნარებისაი, იწროება იმისი და სიგლახაკე, სხვასა უმეტესა რასა ეძიებ. ჰოი საკვირველი. მსახიობელნი და მემღერენი და მოკიცხარნი თუ მოგიხდნენ, მრავლითა ნიჭითა განავლინებ, ხოლო გლახაკი თუ მოვიდეს თქვათ პურისა, ბევრეულსა ბრალობასა და ასტებუქმებისასა და მრავლითა შეურაცხებლითა განუტეობ და არა იგონებ თავით თვისით. ვითარმეთ შენცა უქმობასა შინაგარ დაიხდი დღეთა და ღმერთი არა მიგიღებს ნიჭთა მისთა. რამე თუ მითხარღა, თუ რომელსა კეთილისა საქმესა შინა აღასრულებ შენ ცხოვრებასა შენსა, გინა თუ მოწყალებასა ანუ ლოცვასა ანუ თუ შეწევნასა გლახაკთასა. ამის ყოვლისაგან უქმვართ ყოველნი და არაოდეს გურქვა ღმერთმან, ვინაითგან უქმხარ, არღარა აღმოგიბრწყინებ მზესა ანუ არა მოუავლენ წვიმასა, არამედ ყოველივე უხვებით მოუცემიეს ჩვენ ცოდვილთა და უდებთა და. შენ უკვე, ოდეს იხილო გლახაკი ჭირვეული, რაისათვის უქმობასა აბრალებ და შეურაცხყოფ თავსა შენსა. რად არა ეთყვი, ჰოი უბადროკო თავო ჩემო, ვითარ არ არას იქ მცნებათაგან უფლისათა, არამედ აღასრულებ დღეთა შენთა შვებასა შინა და მთვრალობასა, მტაცებლობასა და ანგახრებასა და სხვათა უძვირესთა? ხოლო ამათ სიტყვათა არა თუ ამისთვის ვიტყვი, თუმცა უქმობასა განვაწესებდი. ნუ იყოფინ. უფრო ისად ნებავს, რაითა ყოველნი იქმოდეს მცა, რამე თუ ყოველი ბოროტი უქმობა მან ასწავა კაცთა, არამედ გევედრები, რაითა არა უწყალო ვიყვნეთ და ულმობელ, რამე თუ არა ბრძანებულ არს შენ და მორწმუნეო, განკითხვაი უქმთა და მოქმედთაი, არამედ დაუყენებელად ყოფად წყალობისა. ისმინე პავლესი, რომელმან მრავალი ბრალობა ითქვა უქმობისაი და განაწესა ვითარმეთ, რომელსა არა უნდეს საქმის, ნუცა ჭამნ, მეორე თესალონიკელთა მიმართ 3:10 ვითარი ხოლო შეუდგინა სიტყვაი, ხოლო თქვენ, ძმანო, ნუ გეწყინების კეთილის ყოფაიო. მეორე თესალონიკელთა მიმართ 3:13 არა შენ გიბრძანა, თუ რომელი გლახაკი არა იქმოდის, ნუ მისცემ პურსა, არამედ მას ეტყვის საქმის საქმნად, ხოლო შენ გეტყვის, ნუ გეწყინებისო კეთილისა ყოფაი. გარნა შენ ფრიად გეწყინების, უკვე თუ სადმე მიგეპყრას პური ანუ დანგი ერთი და კვალად მოვიდის თქვათ ჭირვეული იგი, მე ხსევლად აყვედრი, არა გუშინ მოხვედო და წარიღე. რაი არ სიტყვაი ესე უბადროკო? უკვე თუ გუშინ ანუ ძუღუან მიიღო, სხვაი არღარა ეხმარებისა საზრდელი. რად არა შენსაცა მუცელსა დაუწესებ წესსა ამას და ეთყვი, გუშინ და ძუღან განსწეხ, აც ნუღარა ეძიებ.
არამედ იგი დღითი დღე უმეტეს ზომისა ჯამითა განსტკდების და გლახაკი გეწყინების, რომლისა უმეტეს თანაგედვა წყალობაი, რომელიგი დღითი დღე იძულებული შიმშილისაგან და ნაკრულევანებისა მოგიხდების და გევედრების. არამედ აწაბრალებ და სირცხულეულ ყოფ და უნდოსა მას ქველი საქმესა აყვედრებ, რაითა არცა მისი გაქონდეს სასყიდელი, რამე თუ ქრისტემან ფარულად ბრძანა ქველის საქმისა ყოფად, ხოლო შენ ხადაგებ და გლახაკსა მასში არ ცხვენ და ურცხვინოთ სახელსდებ, და არა უწყი, ვით არ მრავალგზის შენ ურცხვინოქმნელ ხარ საქმეთა შინაბოროტთა? და აც ჭირველსა მას ვით არ იკადრებ კდემად და ყვედრებად? ნუ ძმანო ღმრთის მოყვარენო, ნუ ვინ არს უწყალო და გლახაკთა შეურაცხის მყოფელ თქვენ შორის, არამედ სიტყვა იგი მოციქულისაი ყურად იღეთ და ნუ გეწყინების კეთილის ყოფაი. ისმინეთ მეუფისა ქრისტესიცა, რასა იტყვის, ყოველსა რომელი გთხოვდეს მიეც, მათე 5:42 და იყვენით მოწყალე, ვით არცა მამაი თქვენი მოწყალე არს. ლუკა 6:36 გულისხმა ყავთ, რავდენი მცნებანი წარმოთქუნა და არასადა თქვა ესე სიტყვაი, არამედ მოწყალებისათვის ხოლო, რამე თუ არ არაიესრეთ მსგავს ღმრთისა გუყოფს ჩვენ, ვით არ მოწყალებაი. აც უკვე ნუნცა უდევ ვართ კეთილსა ამას ზედა, ნუნცა გამოვეძიებთ, თუ იგივინმე გლახაკი ცოდვილი არს და იგივინმე, უწესოი. უფრო ისხათვისთა ცოდვათა გულისხმა ყოფდეთ და ვპოვნეთ თავნი ჩვენი უფრო ის ყოველთასა შეცოდებულ. დაღაცა თუ არა თანამდებ ხარ მრავალთა ცოდვათა, ჰოი კაცო, რომელესი არა უწყი, თუმცა იყო გარნა ეგრეთსა არა ჯერ არს შენ და სხვათა განკითხვაი და ბრალობაი, რაითა არა შეგემთხვევს განსაცდელი იგი ფარისეველისაი. ნუ იქმნები უწყალო, უყვარულ, უცირავ მიმსგავსებულ მხეცთა. რამე თუ ესეცა მხეცებრივი წესი ვიხილევიეთ თანამე, მოვიდა გლახაკი მშიერი თხوات პურისა და იგი ეტყოდა, არა არსაკა მონაი ჩემი, რაითა მოგცეს შენ პური, და მცონარებისაგან ანუ თუ ან პარტავანებისა თავიდი და აღდგომად და მიცემად მისა ანუ პური, ანუ ცულილი ერთი. ჰოი ულმობელობაი ესე და გულფიცხელობაი. კაცო მხეცის მსგავსო, შენისა ზუაობისათვის ჭირვეული იგი ცარიელი განავლინია, მომყმარი შიმშილითა. უკვე თუმცა ათისაცა უტევნისა გიხმდა სლვაი, არა ჯერ იყო სიხარული, რაითა უმეტესი სასყიდელი მცა მიიღე. რამე თუ ოდეს მისცეს კაცმან ქველის საქმე, მიცემისა მისთვის ხოლო აქოს სასყიდელი, ხოლო თავით თვისით თუ მივიდეს ყოფად ქველის საქმისა, შრომისა მისთვის ორ კეცი მიიღოს სასყიდელი ღმრთისაგან. მითხარღა, შენ უპატიოსნეს ხარ მამათ მთავრისა მის, რომელმან შეიწყნარნა რა ისახითა უცხოითა მის და მისრულნი იგი, თავით თვისით მირბიო და არვეთ და მოიქვა ხბოი და უქმნა ჭამადი, რომელსა 318 ხვას სახლეულნი. დააც შენ, უბადრუკო, ვით არ თავგედიდების მსახურებაი გლახაკისაი, რომლისა მიერ ქრისტეს მსახურებ. არამედ მონასა უბრძანებ. გარნა იყავნ ესე ესრეთ, უკვე თუ ესოდენ მზუაობარ ხარ, ბარე მონისა ხელითა მისცემდი, ოდენ იქმოდე ქველის საქმესა, ოდენ ნუ სრულიად უნაყოფო იქნები და გულქვაი, ოდენ ნუ აყვედრებ და აბრალებ ჭირვეულსა, რამე თუ წამალი საკურნებელი უხმს მას, არა სასიკუდინი, წყალობაი ეხმარების, არა მახვილი. ნუ იკადრებ გლახაკისა მიმართ სიტყვისა ფიცხლისა და შეურაცხისა თქუმად, რაითა არა ბრალად დიდად შეგერაცხოს, რამე თუ წერილ არს, უმჯობეს არს სიტყვაი სახიერი, ვიდრე მიცემაი. სირაქით 18:16 უკვე თუ სიტყვაი მწუხარებისაი ხრქვა გლახაკსა მახვილი განგიწონიეს გულსა შენსა. ოდეს იგი წარვიდეს შენგან შეწუხებული სულთქუმით და ცრემლით, რომელიგი ღმერთსა მოევლინა შენდა, გულისხმა ყავ რა იყოს შენდა. ღმერთმან მოავლინა იგი შენდა და შენ გიბრძანა მიცემად ქველის საქმისა, ხოლო შენ არა თუ უწყალო ოდენ იპოე და არ არა იმიეც,
არამედ აგინეცა და განსდევნე. გულისხმა ყავ, რაბამისა სასჯელისა თანამდება ყავ თავი შენი. უკვე თუ წაავლინო შენ მონაი შენი სხვისა მიმართ მონისა შენისა რომლისა თანაძენ საფასე შენი და მიუმცნო მიცემად მისა რაოდენიმე საფასე, ხოლო მან არა თუ ხოლო არ არა იმისცეს, არამედ გინებით და შეურაცხებით მოავლინოს შენდავე, არამცა დიდად განხრისხენა. ეგრეთვე ღმრთისათვის გულისხმა ყავ, იგი მოგივლენს გლახაკსა და თუ მისცემ მისცემ არა შენსა, უკვე თუ კვალად შეურაცხად განავლინო, რომელისამცა სასჯელისა არა ღირსი ყავ. რომლისა მეხის ტეხისა არამცა თანამდები ყავ ესე ვითარისა სიფიცხისათვის. ამისთვის გევედრები, ძმანო, ენასა აღურ ვასხნეთ და ხელნი განვხმართნეთ მოწყალებად და გულნი ჩვენი მოვდრიგნეთ ლმობიერებად, და ნუ ხოლო საფასითა, არამედ სიტყვითაც ასახიერებისაითა ნუ გეშინის ვცემდეთ გლახაკთა და ჭირვეულთა. რაითა ვპოვოთ ჩვენ კურთხევაი ღმრთისაგან და წყალობაი და მკვიდრ სასუფეველისა გამოჩნდეთ მადლითთა და კაცთ მოყვარებითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისა თანა მამასა სულით წმიდით ურჩვენის დიდებაი, პატივი და სიმტკიცე აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამენ.